საერთაშორისო ურთიერთობა და დარბაზმა კასპიური ენერგორესურსების ტრანსპორტირების პრობლემებზე იმსჯელა. დარბაზის სხდომა მიმდინარე წლის 27 თებერვალს გაიმართა. განსახილველი თემა კასპიური ენერგოდერეფანი საქართველოს გავლით თუ მის გარეშე საერთაშორისო ურთიერთობათა დოქტორმა თორნიკე შარაშენიძემ წარმოადგინა. დისკუსიაში მონაწილეობდნენ მაღალი დიპლომატიური რანგის ექსპერტები, არასამთავრობო ორგანიზაციების ხელმძღვანელები და ჟურნალისტები. ირაკლი მენაღარიშვილი, სტრატეგიული კვლევითი ცენტრი, ვახტანგ მაისაია, საქართველოს უნივერსიტეტი, ლაშა ტუღუში, გაზეთი რეზონანსი, ირაკლი სესიაშვილი, ასოციაცია სამართალი და თავისუფლება, ზაზა გოქსაძე, საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი, დავით აფციაური, დოქტორი, საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი, ვასილ კაჭარავა, პროფესორი, საგანგებო და სრულუფლებიანი დესპანი, გიორგი ვოლსკი, საგანგებო და სრულუფლებიანი დესპანი, დარბაზის თანათავმჯდომარე, კობალ იკლიკაძე, ჟურნალისტი, რადიო თავისუფლება, რამაზ საყვარელიძე, საზოგადოებრივი პროექტების ფონდი. დარბაზის მოწვევით სხდომაში მონაწილეობდა საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ეკონომიკური დეპარტამენტის დირექტორი მამუკა ციხელაშვილი. ყურადღება გამახვილდა ენერგორესურსების ტრანსპორტირების არსებულ და ახალ პროექტებში საქართველოს მონაწილეობასთან დაკავშირებულ მრავალასპექტიან პრობლემებზე, რეგიონალური და საერთაშორისო უსაფრთხოების თემებზე. ექსპერტთა მიდგომები პრაქტიკულად შეჯერდა მთელ რიგ საკითხებზე. ნაბუქოს პროექტის განხორციელების პერსპექტივა მნიშვნელოვნად ამცირებს ევროპაზე რუსეთის ენერგოგავლენას და ამდენად დამატებითი საფრთხეების ფაქტორს წარმოადგენს რუსეთის აგრესიული პოლიტიკის გათვალისწინებით. სამხრეთ დინების სახელით ცნობილი რუსული პროექტი მნიშვნელოვნად აღემატება ნაბუქოს პროექტის მოცულობას და პრინციპულად უპირისპირდება მას. მნიშვნელოვანი პოლიტიკური ხასიათის დაპირისპირებები თვალსაჩინოა აგრეთვე პროექტებით დაინტერესებულ ქვეყნებს შორის. ეს გარემოება ბუნდოვანს ხდის რაციონალური მოლაპარაკების პერსპექტივას ევროპისათვის აზიური ენერგორესურსების მიწოდების დივერსიფიკაციის თაობაზე. გაურკვეველია და წინააღმდეგობებით ახსავსე თურქმენეთის, ყაზახეთის, უზბეკეთის პოზიციები რუსეთთან მიმართებაში, რომელიც კვლავ სარგებლობს მნიშვნელოვანი სამხედრო პოლიტიკური გავლენით დსთ-ს შუააზიურ რეგიონში. ინტენსიურად მიმდინარეობს რუსეთ-თურქეთის პოლიტიკური დაახლოების პროცესი და მათი საერთო ინტერესების გამოკვეთა ენერგოპროექტებისადმი. აქტიურად მიმდინარეობს თურქეთის მხრიდან ნაბუქოს პროექტში ირანის ჩართვის ლობირება, რომლის მიმართ ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროპის პოლიტიკა ამ ეტაპზე გაურკვეველია. ენერგორესურსების გადანაწილების პროცესებში აქტიურად ერთვება ჩინეთი, ამ მიმართულებით ძლიერდება რუსეთ-ჩინეთის ურთიერთობები. ეკონომიკური კრიზისის ფონზე შუა აზიაში იცვლება საფრთხეების ხასიათი, რეალური ხდება ისლამური ფუნდამენტალიზმის აღზევების პერსპექტივა. რუსეთ-უკრაინის ცნობილი დაპირისპირების გათვალისწინებით, უკრაინის როგორც არასაიმედო მიმწოდებლის იმიჯი დასავლეთ ევროპის ქვეყნების პოზიციათა გაურკვევლობას განაპირობებს. მიმდინარე გეოპოლიტიკურ და გეოეკონომიკურ პროცესებზე გადამწყვეტი გავლენა ექნება ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაციის პოზიციას და მისი მომავალი ურთიერთობების ხასიათს რუსეთთან. დიდი ალბათობა არსებობს იმისა, რომ ევროპაში ანტისარაკეტო სისტემების განლაგების ამერიკის წინა ადმინისტრაციის პოლიტიკა შეიცვლება. აზიიდან ევროპაში ენერგორესურსების მოძრაობის საკითხებში მოსალოდნელ გეოპოლიტიკურ სირთულეებს საქართველო აშკარად მოუმზადებელი ხვდება. თვალსაჩინოა შიდა და საგარეო ურთიერთობათა დაძაბულობა, რუსეთთან სამხედრო პოლიტიკური დაპირისპირების პროცესის შეუქცევადობა. რუსეთი ინტენსიურად აძლიერებს თავის სამხედრო პოტენციალს დაპყრობილ ტერიტორიებზე, უშუალოდ ენერგოდერეფნის სიახლოვეს. მნიშვნელოვნად შეირყა საქართველოს როგორც ცივილიზებული დასავლური ღირებულებების მატარებელი ქვეყნის ავტორიტეტი. გაიზარდა მისი არასტაბილურობის მაჩვენებელი და ტრანსკასპიური პროექტების მიღმა დარჩენის საფრთხე. აშკარაა, რომ საქართველოში შექმნილი ვითარება ენერგორესურსების ტრანსპორტირების დასავლური პროექტებისათვის მნიშვნელოვანი რისკის შემცველი ფაქტორია. საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს ეკონომიკური დეპარტამენტის დირექტორმა მამუკა ციხელაშვილმა თავის გამოსვლაში მიუთითა, რომ რუსეთის შიდა რესურსები ფაქტიურად ამოწურულია და მისთვის უკიდურესად რთული იქნება ახალ რეალობაში გავლენიანი მოთამაშის როლის შესრულება. ინფორმაცია საკითხის განხილვის შედეგების შესახებ თავისუფალი აზრის სახლმა, არასამთავრობო ორგანიზაციებს, პოლიტიკურ პარტიებს და საგარეო საქმეთა სამინისტროს მიაწოდა.